მე ვრჩევ შენზე ფიქრებს, ლაბირინთივით გზას. ახლა ვარ მეგობრებო, ძალიან კარგ ხასიათზე. ხო და ბარე მაგ და აქ ლაიქ. ყველას ძალიან დიდი მადლობას გიხდით, რომ წინა ვიდეო, როდესაც ჩემს მეგობარს ვეჯიბრებოდი, გავარდა For You-ზე, უეჭველი ეგ ვიცი აბა. და მოაგროვა 16,000-მდე ნახვა. ხო, ანუ აქ 300 რაღაცა ლაიქი და ვერ ხვდები, ანუ რატო? ამის ღირსი ვარ. ჩემს აქვს 16,000 და აქვს 312 ლაიქი მგონი. ხო და ანუ ვიღაცა ბავშვთან რა შევედი, 1000 ნახვა აქვს ვიდეოს და 400 ლაიქი. წარმოიდგინეთ 1000 ნახვა რო ქონებოდა ყოველთვის რომ 1000 ნახვაზე 400 ლაიქი მოვატოვებდა, რამდენზე ავიდოდი? მაგრამ სამწუხაროდ არა. ხო და თქვენც მაქვს ძალიან კარგი სიახლე. მთელს ოჯახში, ანუ მოწონთ რა, ეხა ჩემ მშობლებს თან რომ TikTok-ში რამდენი ფოლოვერი ყავს გამომწერები და ყველა ძალიან მიყვარხარ. ხო და გადაწყვიტა რომ ეს ვიდეო ჩამეწერა და თუ ავიდო და ანუ ეს ვიდეო 1000 ლაიქამდე მაინც ჩამირიცხავდა 500 Robux. და მერე ამ 500 Robux გავათამაშებდი თქვენთვის. ანუ გათამაშება არ იქნებოდა, ყველას ჩაგირიცხავდით მაქსიმუმ 10 Robux. ან 20-ს. აიყვანეთ ეს ვიდეო, გთხოვთ 1000-ზე. ნიო ნიო ნახვამდის.